პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მინდა ვენესუელას მოქალაქეებს მიულოცო მადუროს დაპატიმრება და ვისურვებ, რომ გადმოსვონდეს ვენესუელას წყალი საქართველოს. ეს არის მართლა ძალიან კარგი დამაფიქრებელი ქართული ოცნებისთვის და პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილისთვის. და მინდა ერთი სიტყვები კიდევ ერთხელ გავუმეორო ბელნაჩოუს აქ კარგი სიტყვები ნათქვამი. ისტორიის გაკვეთილები ისაა, რომ ადამიანები ვერ სწავლობენ ისტორიის გაკვეთილებს. ბიძინა, თუ აუგე დაუფიქრე და ისწავლო ისტორიის გაკვეთილები. თორემ მოგიწევს მადუროს ბედის გაზიარება, მოგიწევს ჩაუშესკუს ბედის გაზიარება და ახლა ყველას ვერ ჩამოვყოფი, ვინც გამოიჩნდება გული დაწდება და მე ჯოჯოხეთში რო შემხვდება, მეტყვის რადო არ მახსენეო. ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანების ბედის გაზიარება მოგიწევთ, მინდა სოლიდარობა გამოუცხადო ირანელ ხალხს მათი ბრძოლაში და ჯერა რომ იქაც დამთავრდება მშვიდობიანად და ხელისუფლების შეცვლით ყველაფერი, რამე თუ ესაა ისტორიული კანონზომიერება. ესაა ისტორიის გაკვეთილები. ბოლომდე ვერსად ვერსლებენ ის ადამიანები, ის დიქტატორები, რომელსაც აქვს შვენიერი ქვეყანა, თავისი ბუნებრივი რესურსი და ყველაფრით და შეიძლება იყვნენ ადამიანები, იქ ბედნიერები, მაცღალნი და თავისუფალნი, გადააქციენ დიქტატურა და დაამშიენ თავის ქვეყანა. ასეთი ქვეყნის დიქტატურები აუცილებლად დაამთავრებენ და ასეთად გადაიქეცი ბიძინა. ქვეყანა, რომელიც შეიძლება იყოს წარმატებული, ყოველ შემთხვევაში ასეთი სოციალური მდგომარეობა არ იყოს იმ ქვეყანაში და დაამშიე და გააუბედური ადამიანები, შენც ისე დაამთავრებ, რამე თუ ოქრო არის შენთვის ყველაზე მეტი საყვარელი და არა ქვეყანა და არა ხალხი, რომელიც აღარ გინდა შემოზიდო ისე რომ ბიუჯეტში კაპიკი არ გინდა გადაიხადო, ეს ღორობა აუცილებლად გიწევს და ბოლოს მინდა მივესალმო შაბათის აქციის მონაწილეებს, ფეხებს გიკოცნით, ქედს ვიხლით თქვენ წინაშე, აუცილებლად გავიმარჯვებთ. აუცილებლად გადმეგვესწრება ირანის და ვენესუელას წყალი და აუცილებლად რუსეთშიდაც დედაეტირება პუტინს, იმიტომ დაამშია ქვეყანა და რაღაც სისულელეებს ახარჯავს მილიარდებს, როცა ადამიანები მშიერი კვდებიან რუსეთში. მასაც მოუწევს ეს ბედის გაზიარება. მადლობთ ყურადღებისათვის.